აღრესად მნიშვნელოვანია ჩემთვის როგორც საგარეო საქმეთა მინისტრისთვის რომ საგარეო პროგრამას ქვია ევროპული საქართველოსთვის ეს არის ძალიან კაფიო გზავნილი ჩვენი საზოგადოებისთვის ასევე გზავნილი საერთაშორისო თანამეგობრობისთვის ანუ მიანიშნებს იმ კურს საიტკენას მიდის ქვეყანა და ის სერიოზული გზავნილები რაც არის დაკავშირებული ჩვენი ქვეყნის ევროპულ და ევროატლანტიკურ ინტეგრაციასთან და ჩვენს მთავარ სტრატეგიულ პარტნიორებთან ურთიერთობის გამყარებასთან ეს ყველაფერი არის ასახული სამთავრობო პროგრამაში. ჩვენი ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია არის ის ძირითადი პრიორიტეტული საგარეო პოლიტიკის პრიორიტეტული მიმართულებები, რომელიც ასახული არის ასევე საგარეო პოლიტიკის სტრატეგიის მთავარ დოკუმენტში და სამოქმედო გეგმაში, რაც არის სრულთავსებათობაში საქართველოს მთავრობის პროგრამასთან. და ჩვენი ამბიციური განაცხადი, რომელიც უკავშირდება 24 წელს განაცხადის გაკეთებას ევროკავშირში გაწევრიანებაზე, მიანიშნებს იმაზე, თუ რაოდენ სერიოზულად აღიქვამს საქართველოს ხელისუფლება, საქართველოს სრულფასოვანი ინტეგრაციას ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში. ამისთვის საჭიროა ყოველდღიური საქმიანობა. უკვე დღეიდან ყველა სამთავრობო სტრუქტურა, ყველა სამინისტრო, ასევე მთლიანად საკანონმდებლო ხელისუფლება, მთელი ჩვენი საზოგადოება უნდა იყოს ერთიანი ამ იდეის განხორციელებაში, რადგანაც გამასრულებენ ერთ საკითხს, რადგანაც დამოუკიდებლად ცალკეული სტრუქტურა, ვერც მთავრობა, ვერც პარლამენტი, ვერც რომელიმე აღებული ინსტიტუტი ვერ მიაღწევს იმ შედეგს, რაც მოითხოვს ძალიან შრომატევად საქმიანობას ყველა მიმართულებით, სექტორალური კუთხით, პოლიტიკური ჰარმონიზაციის თვალსაზრისით, ჩვენი კანონმდებლობის სრულთავსებადობაში მოყვანის თვალსაზრისით, ევროპულ კანონმდებლობასთან. ასევე ჩვენ გჭირდება ჩვენი ევროპელი პარტნიორებისთვის იმის დემონსტრირება, თუ რა არის საქართველოს მიმზიდველობა, რით არის საქართველო მიმზიდველი ევროპისთვის, რატომ უნდა იყოს საქართველო ევროპული ოჯახის წევრი. ეს არის პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ის საერთო ფასეულობები და ღირებულებები, რაც არის დაკავშირებული ჩვენი დემოკრატიის მდგრადობასთან. და ისევე უბრუნდები იმ კითხვას, რომელიც თქვენ დასვით, რომ დღევანდელ პარლამენტში ჩვენ გვიხდება მხოლოდ ერთი პარტიის წინაშე მთავრობის სტრუქტურის და უკაცრავი მთავრობის პროგრამის წარდგენა. რა თქმა უნდა, ეს არ არის სწორი, ეს არ არის კომფორტული და ჩვენ ვერც ვიგრძნობთ კომფორტულად თავს ამ სიტუაციაში, მაგრამ ეს არის ის მოცემულობა და ის რეალობა, რომელიც შეიქმნა. ეს რეალობა შეიქმნა არა ხელისუფლების გამო, არამედ შეიქმნა სწორედ იმ უპასუხისმგებლო დამოკიდებულების გამო, რომელსაც ავლენენ ოპოზიციური პარტიები, ის ვისაც საზოგადოება მიანიჭა, ის ვისაც დამასრულებ და მერე მკითხეთ. დამასრულებ. ბატონო დავით. დიახ. ცოტა წინ მოგბრძანდით ტრიბუნასთან, ცოტა მას იღებთ ცოტა. დიახ. და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ეს არის, არ არის ევროპული, ეს არ შეესაბამება ჩვენს ევროპულ მისწრაფებებს. ჩვენ დავინახეთ ჩვენი მეგობრების გამოხმაურება ამაზე. იგივე ჩვენი უახლოესი მეგობარი ჯეიმს აპატურაი, რომელმა ძალიან კაფიოდ გააჟღერა, რომ ნატოში არ იღებენ ქვეყნებს, სადაც ოპოზიცია ბოიკოტს უცხადებს არჩევნებს. და ჩვენ ვნახეთ, ჩვენ დავინახეთ, რომ მსოფლიო თანამეგობრობა, საერთაშორისო თანამეგობრობა ერთსულოვანია ამ არჩევნების შეფასებაში. ჩვენ გვინდა, ჩვენ დავინახეთ, როგორ შეაფასა ეუთო ოდირის სადამკვირვებლო მისიამ, რომ ეს იყო კონკურენტული, ეს იყო არჩევნები, რომელიც ჩატარდა ყველა ფუნდამენტური თავისუფლების დაცვით, რომელიც ჩატარდა განახლებულ საარჩევნო კანონმდებლობის ფარგლებში, რომელიც ჩატარდა საქართველოს ახალი კონსტიტუციის შესაბამისად პანდემიის პირობებში, სადაც ხელისუფლებამ უზრუნველყო უსაფრთხოება მოქალაქეების და მაღალი დამასრულებინებს. და გეტყვით. და ასევე, მაგრამ და ასევე მაღალი მონაწილეობით ამომრჩევლების, რომლის მსგავსი არ ყოფილა. დარღვევებზე საუბარია ხარვეზებზე, მაგრამ ეს ერთი წუთითაც არ აყენებს ეჭვის ქვეშ არჩევნების ლეგიტიმაციას. სად ნახეთ რომელი ერთი საერთაშორისო ორგანიზაცია ან პარტნიორი დამისახე არ ამბობს მაგ სხვა რამეს ამბობს. დაასახი ერთი წამი დამასრულებინეთ. არც ერთი საერთაშორისო ორგანიზაცია
არც ერთი ჩვენი პარტნიორი არ ამბობს რომ ეს არჩევნები არისო ლეგიტიმური და ეს არის და ამას ამბობენ მხოლოდ ის ოპონენტები და ოპოზიცია რომლებმაც ვერ მიიღეს მანდატი და არაძლევენ საშუალებას იმ ადამიანებს რომლებმაც მანდატი მიიღეს და მათ მართლაც არ ყოფნით გამბედაობა რომ გადადგონ სახელმწიფოებრივად მნიშვნელოვანი ნაბიჯი ჩვენი სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე შეხედეთ რეგიონს რა მდგომარეობა როგორი გამოწვევების წინაშე დგას რეგიონი შეხედეთ მსოფლიოს და ამ სიტუაციაში როგორ შეიძლება რომ საზოგადოება არ იყოს ერთიანი რომ ჩვენ გვჭირდება მთლიანად კონსოლიდაცია ყველა პოლიტიკური სპექტრი უნდა იყოს ერთიანი იმიტომ რომ გაუმკლავდეთ იმ უსერიოზულეს გამომწვევს გიპასუხებთ იმ გამოწვევებს რომელიც ჩვენს წინაშე დგას ამერიკაში იმედი ძალიან გამოიწვია იმან რომ არჩევნებს დარგოებმა ზიანი მიაყენა და გასაჩივრების პროცესი ხარვეზებით სამსახურში და ჩვენ გაკრიტიკე ხელისუფლება ძალიან კი ბატონო საუბრობ, ბევრი ქვეყანაა, სადაც პირდაპირ ამბობენ, რომ არალეგიტიმურია. საუბრობ. ამერიკის ელჩი, სადაც ამბობს მას, იმას, რაც თქვენ ბრძანებთ. იქ იმასაც ამბობს, რომ ქვეყანაში უნდა კონდეს ფუნქციონირებადი, სრულად ფუნქციონირებადი პარლამენტი და ოპოზიცია უნდა შევიდეს და იმ ხარვეზების შეთანხმებით იმ პარლამენტში უნდა ისაუბროს. ამ ხარვეზებზე და ეს ხარვეზები გასათვალისწინებელი არის, მე ვფიქრობ და ხელისუფლებას ძალიან კარგად ესმის ჩვენი პარტნიორების განცხადებები. ჩვენმა ოპონენტებმაც კარგად უნდა გაიგონ. სწორედ ის ფაქტი, რომ გუშინ პირველი მოსმენის მიღების შემდეგ არის გადაწყვეტილება მიღებული, რომ ეს კანონ პროექტი გაიგზავნოს ვენეციის კომისიაში, გაიგზავნოს ეუთო ოდირში, მიანიშნებს მზაობას ხელისუფლების, რომ ჩვენ ვართ მზად საერთაშორისო პარტნიორების მათი რეკომენდაციის შედეგად იქნას მიღებული, მხოლოდ და მხოლოდ ამის შედეგად იქნება მიღებული ეს კანონი და ეს მიანიშნებს იმაზე, რომ ჩვენ გვესმის ჩვენი პარტნიორების და კარგია, რომ ოპოზიციას დღეს ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის მიმართ ასეთი განწყობა აქვს, რაც არისო რამდენიმე დღის წინ და ჩვენ ვხედავდით როგორ კრიტიკის ქარცეცხლში გაატარეს ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორი. ძალიან კარგი განწყობა მაქვს და ჩვენ მუდმივად ვართ მათთან კონსულტაციის, კომუნიკაციის რეჟიმში და ყოველთვის ვითვალისწინებთ. ვითვალისწინებთ და მომავალშიც განვითვალისწინებთ მათ რჩევებს. კი ბატონო. პრეზიდენტი ხო რა? კი ბატონო, გეთქვით. ეს თქვენი არა, ეს თქვენი ინტერპრეტაცია არის. ინიციატივა მაშინ. კი. კი ბატონო, გეტყვით. ჯერ ერთი მე მგონი არასწორად იყო გაგებული. საქართველოს პრეზიდენტის ეს განცხადება, ეს არამც და არამც არისო გამოხმაურება იმ ინიციატივაზე, რომელიც გაჟღერდა ჩვენი პარტნიორი ქვეყნის პრეზიდენტის მხრიდან. არამც და არამც. საქართველოს პრეზიდენტი სანამ გაჟღერდებოდა მსგავსი ინიციატივა, მანამდეც არაერთხელ მას ვთქვამს და ჩვენს გვითქვამთ, თუნდაც შეგახსენებთ უშიშროების საბჭოს ბოლო შეხვედრა, როდესაც იყო, იქიდან გამოსული ყველა ერთმანეთს აღნიშნავდით, რომ ჩვენ თბილისს თავაზობდით პლატფორმად ჩვენს პარტნიორებს, ჩვენს მეზობლებს, აზერბაიჯანს და სომხეთს იმისთვის, რომ შეგვეთავაზებინა თბილისი როგორც პლატფორმა დიალოგის საშუალება იმისთვის, რომ მათ თბილისში ესაუბრათ იმ პრობლემებზე, რომელიც ორი ქვეყნის წინაშე არის. სწორედ ეს ქონდა მას მხედველობაში, რომ საქართველო მუდმივად იყოს ავანგარდში სამხრეთ კავკასიაში მიმდინარე პროცესებში. ეს იყო მისი იდეა. რა თქმა უნდა, საერთაშორისო პარტნიორების ჩართულობა აუცილებელი. რაც შეეხება ერდოღანის ინიციატივას, რა თქმა უნდა, მისი ინიციატივა თურქეთის გადმოსახედიდან ჩვენთვის გასაგებია, რომ თურქეთი დაინტერესებულია სამხრეთ კავკასიაში მშვიდობით და გრძელვადიანი მშვიდობით. თუმცა ჩვენთვისაც ჩვენ ისინი ითვალისწინებენ ასევე ჩვენს ხედვას, რადგანაც სამხრეთ კავკასიაში ჩვენ ამ დიდ პლატფორმაში ოკუპანტ ძალასთან ერთად სამშვიდობაზე რა თქმა უნდა გაგვიჭირდება
ამაზე საუბარი და ძალიან რთულია რომ რაღაც გაერთიანებულ პლატფორმაზე ვისაუბროთ ქვეყანასთან რომ ვისაც აქვს ოკუპირებული ჩვენი ქვეყნის 20%. ამიტომ ჩვენთვის ჩვენ არაერთხელ გაგვიცხადებია რომ საქართველო არის მომხრე პირდაპირ დიალოგის მშვიდობის რომ რეგიონში დაისადგუროს გრძელვადიანმა მშვიდობა მაგრამ წითელი ხაზი გადის საქართველოს ტერიტორიის მთლიანობის აღიარებაზე საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში იცით ჩვენ ძალიან გულდასმით ყურადღებით ვადევნებთ თვალს იმ გამოხმაურებებს რომელიც მოდის ჩვენი აფხაზეთის მეფისგან რა თქმა უნდა პირდაპირ დიალოგის მოწინააღმდეგე ჩვენ არ ვართ და არის უამრავი შეთავაზება ჩვენი მხრიდანაც მათ შორის იგივე ნაბიჯი უკეთესი მომავლის რომელიც ითვალისწინებს სწორედ ჩვენი ძმებისთვის ოკუპირებული ხაზის მეორე მხარეს იმ სიკეთეების გაზიარებას რა სიკეთეების მოაქვს საქართველოსთვის თუნდაც ევროპულ ინტეგრაციას თუნდაც ღრმა და ყოვლისმომცველ თავისუფალ ვაჭრობას თუნდაც განათლების შესაძლებლობას ოკუპირებულ ტერიტორიაზე მყოფი ჩვენი ახალგაზრდებისთვის საქართველოს გავლით იმ ევროპულ უნივერსიტეტებში და უმაღლესი განათლების დაწესებულებებში, რომელიც იძლევა ამის შესაძლებლობას. თუნდაც თავისუფალი გადაადგილება, ევროკავშირთან ვიზო მიმოსვლა. ეს არის ის შესაძლებლობები, რომელსაც ჩვენ თავაზობთ. ეს არის ის საფუძველი, სადაც შეიძლება მათთან ამაზე საუბარი და ჩვენ მზად ვართ ამ თემებზე ვესაუბრეთ. უფრო მეტიც, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების გვიჭერენ მხარს ამაზე. მაგრამ ის რომ იმის ტენდენციები, რასაც ჩვენ ვატყობთ და ეს ძალიან კაფიოთ იკვეთება, საიდან მოდის, რადგანაც ტენდენცია იკვეთება, რომ იგივე ვთქვათ, ჟენევის პროცესში რუსეთის მიერ აღიარებული ვალდებულებები 2008 წლის ცეცხლის შეწყვეტასთან დაკავშირებით და თუნდაც ძალის არ გამოყენების ვალდებულებასთან დაკავშირებით, რუსეთი ცდილობს თანდათანობით დისტანცირებას ამ ვალდებულებისგან და ამ ვალდებულების გადატანას დე ფაქტო ეგრეთ წოდებული აფხაზეთის და ცხინვალის ხელისუფლების წარმომადგენლებს და გვეუბნება ჩვენ რომ მათთან გააფრთხოთ. ასე არ გამოვა. თუ ჩვენ გვინდა სერიოზული საუბარი, მაშინ სერიოზულად უნდა ვისაუბროთ. საქართველოს აქვს ძალის არ გამოყენების ვალდებულება, რომელიც იურიდიულად სავალდებულოა. და ეს ჩვენ პარტნიორებთან ერთად მივიღეთ. ორჯერ აქვს წინამოწვევის და ამჟამინდელი მოწვევის ორი წინამოწვევის უკაცრავად პარლამენტს ეს გაშღერებული. 2008 წლის ცეცხლის შეწყვეტის ვალდებულება რუსეთს ავალდებულებს რომ მსგავსი ნაბიჯით უპასუხოს საქართველოს მაგრამ ჩვენ დღეს ეს მოცემულობა არ გვაქვს ამის სანაცვლოდ რას ვიღებთ ისინი ალაპარაკებენ ჩვენს აფხაზ და ოსმებს რომ მათთან გავაფრთხოთ ჩვენ მათთან საომარი არ აგვაქვს არაფერი და არც ქონია არასდროს რუსეთი იყო რომელმაც საქართველოს წინააღმდეგ აგრესია განახორციელა ამიტომ მოდით რუსეთმა უპასუხოს საქართველოს ამ ვალდებულებას მერე ყველაფერზე შეიძლება საუბრი. სამთავრობო პროგრამაში ვენეციის კომისიაში გაგზავნილია, ოდირში გაგზავნილია, როგორც კი საერთაშორისო ექსპერტების დასკვნა იქნება, მე დარწმუნებული ვარ, რომ ხელისუფლების და პარლამენტის მხრიდანაც იქნება ადეკვატური რეაგირება. რაც შეეხება გახელაძეს, ეს საკითხი მუდმივად დგას. ჟენევის მოლაპარაკების ფორმატში, არა მხოლოდ ჟენევის მოლაპარაკებ ყველა პარტნიორთან, მე გუშინ დავასრულე ჩვენს ელჩებთან ჩვენი ყოველწლიური ელჩების კონფერენცია, ყველა ელჩი, ყველა პარტნიორ ქვეყანაში და არაპარტნიორ ქვეყანაში აქვს ძალიან კაფიო დავალება, რომ ეს თემა აიწიოს ყველა უმაღლესი დონის ფორუმზე. თქვენ გახსოვთ, როგორი სიტუაცია იყო ეკი ვაჟასთან, კაპრინდაშვილთან დაკავშირებით, ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ მაშინაც მისჯილი
მქონდა ვაჟა გაფრინდაშვილის პატიმრობა, მაინც მოხერხდა მისი გათავისუფლება და მე იმედი მაქვს, რომ იმ ზეწოლით და საერთაშორისო თანამეგობრობის აქტიური ჩართულობით ჩვენ მივახცევთ ამ შედეგს. ძალიან კარგია, რომ ორი დღის წინ კიდევ ერთი ქართველი გათავისუფლდა და მე დარწმუნებული ვარ, რომ ვაჟა გახელაძეც სახსალამათი დაუბრუნდება საკუთარ ოჯახს. ბატონო დავით, შეიძლება ეგრა, ეგ არის ყველაზე გაჩერდებაო? ხოს ხუთი კითხვა კი არა, ხუთი კითხვის რო ლაპარაკობს, ჩაეჩრები, რა თქმა უნდა.